ვაგრძელებთ გადაცემას ისევ 9 აპრილის თემით და ახლა გვინდა რეჟისორის პრიზმით დაგანახოთ მოვლენები, რომელიც 95 წლის წინ ჩვენს ქვეყანაში ვითარდებოდა. წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს რეჟისორი მერაბ კოკოჩაშვილია, ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილომშვიდობისა, ბატონო მერაბ. 9 აპრილს თქვენ, ასე ვთქვათ, სწორედ იქ ეპიცენტრში ბრძანდებოდით. არამედ ტელევიზიასთან ვიყავ. დიახ. აქაც იგივე. აი, იმ პერიოდს გულისხმობ, 9 აპრილამდე, 9 აპრილის ღამე და აი ამ პერიოდს გულისხმობ ეპიცენტრში და ზოგადად მოვლენებს. ზოგადად მოვლენების ეპიცენტრში იყავით. რომ გავიხსენოთ ის პერიოდი, რა აღბეჭდა თქვენმა კამერა? ეს ჩემი კამერა არ იყო, ეს იყო თქვენი კამერა, იმიტომ რომ მაშინ ერთადერთი ტელევიზია არსებობდა ეს. აი, დღევანდელი პირველი არხი არის საზოგადოებრივი ტელევიზია. კამერებს ისე უბრალოდ არ იძლეოდნენ. დიახ. მითუმეტეს ამ პერიოდში ცენზურა იყო და ყველაფერს დიდი, ასე ვთქვათ, გაჭირვებით ვახერხებდით კამერების მიღებას. რეჟისორები და ოპერატორები ცდილობდით ყველანაირად გვებრძოლა ჩვენ იმისთვის, რომ კამერა მოეცათ და მივახციეთ ამას. მაგრამ ჯერ მინდოდა რამდენიმე სიტყვა თქვით თვით ამ დღეზე მეთქვა, იმიტომ რომ ეს 95 წელი გავიდა და დღეს კიდე უფრო ნათელია ის ამბავი, რომ ეს 9 აპრილი იყო გადამწყვეტი დღე. გადამწყვეტი დღე, რომელმაც სწორედ მთელი საზოგადოება შეყარა ერთად, ყველაფერზე წამსვლელი საზოგადოება, რასაც სისხლიც და მსხვერპლიც მოყვა, რის გარეშეც გარდატეხა და ცვლა კარდინალური, სრულიად შეუძლებელია ხოლმე საბოლოო ჯამში. აი ესეთი დღე იყო და აქედან გამომდინარე ყველა, ვინც მაშინ დაიღუპა, ვინც იბრძოდა, მათ მინდა მიულოცოდა, კიდევ ერთხელ სამზმარი უთხრა ყველას, ვინც თავი გაწირა ამ დღეს. ყველაფერი ცოტა სხვანაირად დაიწყო, იცით, დაიწყო იმით, რომ აფხაზეთთან იყო მაშინ გართულებული სიტუაცია და სწორედ ნიკო ჭავჭავაძის, ცნობილი, გამოჩენილი დიდი ფილოსოფოსის ვაჟი, ზურაბ ჭავჭავაძე, რომელიც სწორედ ამ მოძრაობაში იყო ჩართული, წამოიწყო თბილისშიც ასეთი საპროტესტო მჯდომარე აქციები. ეს აქციები იმდენად გააქტიურდა, რომ შემდგომ გადაიზარდა გაცილებით უფრო ფართე მასშტაბის აქციებში და ამ დროს ბუნებრივია არსებობდა სხვადასხვა ჯგუფები, პოლიტიკური, პარტიული, რომლებმაც გადაწყვიტეს, რომ ეს აქციები შესაძლებელია გაცილებით უფრო მნიშვნელოვან პრინციპებში გადაიზარდოს. ეს მნიშვნელოვანი პრინციპები სწორედ დამოუკიდებლობა იყო, ქვეყნის დამოუკიდებლობა. ისე რომ შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთ-ერთი პირველი აქციაა, რომელმაც ნაბიჯი გადადგა, საფეხური გადადგა, აი საფეხურით აიწია დამოუკიდებელი საქართველოს მიმართ. ბუნებრივია, ჩვენ დავდიოდით იქ. მართალია, ჩვენ სტუდიას, მაშინ მე ტელეფილმების სტუდიის სამხატვრო ხელმძღვანელი ვიყავი და პირდაპირ არ ეხებოდა, ვთქვათ, აქციების ქრონიკალური ფიქსაცია, მაგრამ ჩვენ ფილმებს ვიღებდით და მინდა გითხრათ, რომ აი აფხაზეთში გადაღებული ორი ფილმი სახელმწიფო პრემიით იყო შემდეგ დაჯილდოებული. ხოლო სწორედ აი 9 აპრილთან გადაღებული ერთი ფილმი, რომელსაც თავიანთი რეჟისორები, შესანიშნავი ადამიანები, პროფესიონალები ვიყავდა, ის საერთაშორისო მთავარი პრიზის მფლობელი გახდა ერთ-ერთ საერთაშორისო ფესტივალზე. ისე რომ ყოველთ არ დავდიოდი ჩვენი კამის წამინდა, თუმცა კამერა ქონდა ხანდახან. აი ერთ-ერთი გადაღებისას, როდესაც მეც ვიყავი იქ მისული, თვალურს ვაძევნები ყველაფერ ამას, თავისთავად ცხადია ისეთი ფაქტი იყო, რომ არ ყოფილიყავით იქ, შეუძლებელი იყო, მთელი საქართველო იყო, ნებისმიერი თაობის ადამიანები იყვნენ იქ, ახალგაზრდობა განსაკუთრებით. სწორედ მაშინ ხედავ, რომ გამოდის მაშინ მთავრობის სასახლეს ეძახდნენ პარლამენტის შენობას, გამოდის ჭავჭავაძე, ნიკო ჭავჭავაძე, ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორი, რომელმაც თავის დროზე დიდი დაპირისპირებისას, როდესაც მოსკოვიდან ჩამოვიდა, ასე ვთქვათ, კომისია და უნდა გაეუქმებიათ და გაეყარათ ხალხი, დაიცვა და მაშინ გადაარჩინა სწორედ ქართული, შესანიშნავი ქართული ფილოსოფიური სკოლა. დიახ. ბატონო მერაბ, ერთი შეკითხვა ჩაგეკითხებით.
არსებობდნენ იმ პერიოდში ისეთი ადამიანები, მაგალითად იმ დროინდელი ხელმძღვანელობის დაკვეთით, რომ თავიანთ ვერსიას თუ იღებდნენ ამ მოვლენების. დიახ, აი ეს არის ძალიან საინტერესო, თუ არსებობს ის ვერსია. რასაც პირველია. რასაც ხედავთ ხელისუფლება. პირველი იყო ზურაბ ჭავჭავაძე, რომელმაც დაიწყო ეს აქციები, თუმცა აი სწორედ იმ სხვადასხვა ჯგუფები იყო, ესე იგი სხვადასხვა პარტიები იყო თავისთავად სხვადია, სოციალ-დემოკრატიული, მოკლედ აღარ მახსოვს მე სახელწოდებები, იმიტომ რომ პოლიტიკის საქმიანობით არასოდეს არ ყოფილიო დაკავებული მე. ჩემი საქმე იყო შემოქმედება. და აი, როდესაც და სწორედ ეს მოძრაობა გადაიზარდა უკვე ზოგად საკაცობრიოში, ზოგად საქართველოს საზოგადოების მოძრაობაში, იმიტომ რომ მოდიოდა და მოდიოდა, მეტი და მეტი ხალხი მოდიოდა, ამიტომ სხვადასხვა პარტიებმა როგორც ჩანს გადაწყვიტეს, რომ იცით ისეთ სიტუაცია, რომ მხოლოდ აფხაზეთის საკითხი აქ არ იქნება საკმარისი, გავშალოთ ყველაფერი ეს, მით უმეტეს ყველა ჩვენ გვინდა დამოუკიდებელი ქვეყანა. ეს ხომ 1999 წელია. 99 წელია, როდესაც უკვე პერესტროიკა დაიწყო, უკვე სხვა სიტუაცია არის. უკვე ვითომ რუსეთიც, ასე ვთქვათ, თავისუფლებისკენ და სხვა მიმართულებით მიდის. ესეთ სიტუაცია არის. ეს გადამწყვეტია. და აი, ხედავ ამ დროს გამოდის ნიკო ჭავჭავაძე. ნიკო შეშფოთებული სახეა. მე მას ვიცნობდი, დიდ პატრონისემდი მივედა, ვკითხე რომ ბატონ ნიკო, რა ხდება, რა შეასახმე? იცი რა, ვერ არის კარგად საქმეობა. წამოვყევიო, აქ ახლა შევიდეთ ბიჭებთან, ბიჭებს ეძახდა რევოლუციონერებს, ასე ვთქვათ, ხო. და ეს ისინი მოყრილი, თავმოყრილი იყვნენ, მაშინ მხატვართა სახლი იყო, დღეს იქ სხვა შენობა არის უკვე. გავყევი მას, ჩავედი ქვემოთ და ვხედავ, იქ არის ზვიად გამსახურდია, იქ არის გია ჭანტურია და იქვე არის ბათიაშვილი, ირაკლი ბათიაშვილი, ხო. შევედი და ნიკომ უთხრა, ხალხო, ძალიან რთულად არის საქმე. სიტუაცია ისეთია, რომ რუსებმა ჩამოიყვანეს ჯარი, თვითმფრინავები ჩამოვიდნენ, ტანკები არის მზად, შესაძლებელია ძალიან მძიმე სიტუაცია შეიქმნას. იქნებ ვიფიქროთ, აი ჩემი წინადადება, ასე უთხრა ნიკომ, რომ ჩემი წინადადება იქნებ თარიღი ვთქვათ, როდესაც სადამდეც უნდა გაგრძელდეს ეს და შემდეგ შესაძლებელია ჩვენ ვთქვათ, რომ არა ვაგრძელებთ იმას და ამ თარიღმა შეიძლება შეაჩეროს ეს მოძალადეები და ასე ვთქვათ, არ იყოს დარბევის სიტუაცია, არ შეიქმნას. პატარა ხანს ჩუმად იყვნენ და მერე ირაკლი ბათიაშვილმა და გია ჭანტურიამ, ისინი ახალგაზრდები, აქტიურები იყვნენ ძალიან, ზვიაზიც იქ იყო, თქვეს, რომ რატომ შიშობთ თქვენ ასე? თუ იქნა დარბევა და თუ ჩვენ ვართ ისინი, ვინც პირველი გაუწევთ წინააღმდეგობას და ჩვენ დაგვარბევენ ხალხს, რომელიც სხედან, წვანან, შიმშილობენ, იმათ რა უნდა უყო? ნიკომ ჩაიღიმა და თქვა, რომ თქვენ იცით ოკუპანტს რა შეუძლია გადაწყვიტოს და რა გააკეთოს. ასეა თუ ისეა, ჩვენ გავიწირებით მათ თქვენს. სხვა შორის ეს ტყუილი არ იყო. ირაკლი ბათიაშვილი უკვე გარდაცვლილთა იმაში იპოვეს გულწასული და გონდა კარგული სულიად, ისე რომ ისინი მართლა წინ დადგნენ. იცით, ნიკო ჭავჭავაძის წინადადება ახლო იყო იმასთან, რაც უწმინდესმა გააკეთა, როდესაც მოვიდა და შესთავაზა, რომ წავიდეთ იმაში. ესე იგი, მე სწორედ იმის თქმა მინდა, რომ იყო სხვადასხვა ძალები, რომლებიც სხვადასხვანაირად ფიქრობდნენ, სხვადასხვა პრინციპები ჰქონდათ. ერთი პრინციპი თავგანწირვასთან იყო დაკავშირებული და თავგანწირვა ისეთი მომენტი და ისეთი ნაბიჯია, რომელიც ხშირ შემთხვევაში ერთადერთი გადამწყვეტია იმისთვის, რომ მართლა რეალური რაღაც გარდატეხა მოხდეს. ბუნებრივია, 9 აპრილის დროს რეალური გარდატეხა მოხდა, თუმცა ამას ხალხი შეეწირა. აი ასეთი სიტუაცია იყო. ეხლა მე იმის თქმა მინდა, რომ ეს იყო შემთხვევა, როდესაც მთელი საქართველო, მთელი თბილისი იქ იყო. სხვადასხვა დროს ერთი პუნქტი არ იყო, მე კიდე გავიხსენებ იმას, რომ ტელევიზიაც იყო. ტელევიზიასთანაც იგივე ხდებოდა, ისე რომ როდესაც მოათავეს 9 აპრილის ამბების იქ ყოფნა, აქეთ ტელევიზიისკენ მოვიდნენ.
ამ დროს რუსი გენერლები არ წმუნებდნენ ყველას ტელევიზიით, მე მახსოვს ტელევიზიასთან იმ ღამეს, შუა ღამემდე იქ ვიყავი, რეზო ჩხეიძე გამოვიდა რუს გენერალთან ერთად და რეზოს ვკითხე რა ხდება, რა შეიძლება მოხდეს და რეზომ მითხრა რომ დღეს ღამე როგორ ჩანს არაფერი არ იქნება, გვარწმუნებს გენერალი რომ სიმშვიდე იქნება. დამშვიდა ხალხი, იცით, ნაწილი ტელევიზიასთან ვინც იყო, ნაწილი მცირე ნაწილი წავიდა, მე წავედი და გამთენი ისას გავიგე რომ ეს საშინელება მოხდა, ისე რომ მე იმ მომენტში იქ არ დავსრები ვარ. ასე თუ ისეა, ეს იყო უდიდესი დღე საქართველოსთვის, როდესაც სრულიად ნათელი გახდა, რომ იმ სიტუაციაში შესაძლებელი იყო ბრძოლა და ეს ბრძოლა შესაძლებელია გამარჯვებით დამთავრებულიყო, რაც მოხდა კიდეც. ნამდვილად ესეა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო რეჟისორი მერაბ კოკოჩაშვილი.